რა უნდა გავაკეთოთ ახლა კიდევ უფრო მეტად, ხო? ეს პროტესტი რა თქმა უნდა, არ ხო შენარჩუნება გაიზრდება. დავანიშნინო, ამბობენ რომ არის ერთი ადამიანი უნდა დადგეს 10 ადამიანი, სადაც იდგა 10 ადამიანი უნდა დადგეს 100 ადამიანი, სადაც 100 იქ 1000, სადაც 1000 იქ 10,000 და სადაც 10,000 იქ 100,000. დიახაც, ეს პროტესტი არის ქვაკუთხედი ამ პროცესში. ქვაკუთხედია რომ არა ეს პროტესტი, მაგრამ ამ პროტესტებს ჰქონდა ფაზები, ეტაპები ჰქონდა. და არ დაგვავიწყდეს, კი ბატონო, მისაღებია და მივიღებთ და ასეთი არის ჩვენი პოლიტიკოსების, განსაკუთრებით ამით მიუხედავად კონტექსტისა, რომელიც ხდება პოლიტიკურ პარტიულ ჩარჩოებს, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიღებთ შენიშვნებსაც, მივიღებთ, მაგრამ ნუ იქ სადაც მისაღებია, ნამდვილად სიამოვნებით ვიღებთ. სადაც არ არის მისაღები ჩემთვის მაგალითად ვეცდები დავასაბუთო, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ამ ქვეყანას მოგწონს ჩვენ ეს ოპოზიციური ოთხი პოლიტიკური ჯგუფი თუ არ მოგწონს, ამ ოთხმა პოლიტიკურმა ჯგუფმა არჩევნები მოიგო. არჩევნები მოიგო.